მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ, და თქვენთვის გაიშლება ოქროს ბორბალი, ტარო ასეთი სახელწოდებით. და ვისაუბრებთ უახლოეს 10 დღეზე. როგორ ხედავს უახლოეს 10 დღეს თქვენთან მიმართებაში? პოზიტივები, ნეგატივები, წყალქვეშა დინებები. Რასთან უნდა იყოთ ფრთხილად, ვისთან უნდა იყოთ ფრთხილად, რა გელოდებათ, სიხარული, ბედნიერება და ასე შემდეგ. რაზედაც კონცენტრირდებით, ის მოვა, ხო? ასე რომ კონცენტრირდეთ ბედნიერებაზე, პოზიტივზე, კარგზე, კარგ ინფორმაციაზე. არ გვინდა ჩვენ ცუდი ინფორმაცია, არავის არ გვინდა და ამიტომ გავუშვათ ეს ცუდი ინფორმაცია წარსულში და ვიფიქროთ მხოლოდ პოზიტიურად. ჩვენს ხელშია ჩვენი ყვალინდელი დღე, ჩვენს ხელშია ჩვენი სცენარი, ჩვენ თვითონ წერთ ჩვენს სცენარს, ყვალინდელი დღის სცენარს, ასე რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი პოზიტიური განწყობა, პოზიტიური სცენარის შესაქმნელად. 10 დღე, ნახოთ, ერთი არგანი ამოვიღოთ. როგორ ხედავს უახლოეს 10 დღეს ზოგადად, ენერგეტიკული თვალსაზრისით? ეს რას ნიშნავს? რა არის ეს? ცხრიანის კვერთხები. ცხრიანის კვერთხები, ეს არის ისეთი სიტუაცია, როცა ადამიანი როგორ არის, იცით, აი თან რო ფიქრობს, რომ ნაბიჯი გადადგას და თან უკანიხევს. რატო? უკანიხევს და ფიქრობს, რომ არა, ეს ჩემი სიტუაცია არ არის. ამ დროს თქვენი სიტუაცია. თქვენი სიტუაცია, მაგრამ რაღაცა მოხდა ისეთი, რის გამოც უკანიხევთ. აი რაღაცა მოხდა ისეთი, რის გამოც უკანიხევთ. თქვენ თუ არ მიიღებთ მონაწილეობას ამ სიტუაციაში, სხვა შედგავს ნაბიჯს, გესმით? სხვას დარჩება წარმატება და სხვას დარჩება მოგება. და მერე თქვენ არ ინანოთ. ვნახოთ აბა თქვენი სინანული შემდეგ, თუ არის ასეთი რამე. ანუ სწორს აკეთებთ თუ არა, რომ თქვენ თავს იკავებთ ნაბიჯის გადადგმაზე. აი ამ სიტუაციაში ნახოთ. ნამდვილად გელოდება თქვენ წარმატება, თუ თქვენ გადადგავთ ნაბიჯს, თუ თქვენ გარისკავთ კი არა, გაბედავთ, იმიტომ რომ ეს არის თქვენი სიტუაცია, გესმით? ცხრიანის კვერთხებია. ცხრიანის კვერთხები, ეს არის როგორი რაღაცა, როცა ადამიანს არ აქვს საკუთარი თავის რწმენა. თქვენ თუ ნაბიჯს შედგავთ ამ სიტუაციაში, თქვენ გელოდებათ დიდი წარმატება, დიდი სიყვარული და გაძლიერებაც. შეიძლება ეს იყოს კარიერაში, შეიძლება ეს იყოს პირად ცხოვრებაში, პარტნიორთან დაკავშირებით, სამსახურთან დაკავშირებით, გაძლიერება ყველა სიტუაციაში. თქვენ გამოდიხართ გამარჯვებული, თქვენ გამოდიხართ მოგებული, თუ თქვენ შედგავთ ნაბიჯს ამ სიტუაციაში. რაღაცის თითქოს გეშინია, თითქოს რაღაცა არ ხიბლავთ. მე მგონი უფრო წარსულის ცუდი გამოცდილებაა ეს. წარსულის ცუდი გამოცდილება გაფრკოლებთ იმისათვის, რომ ნაბიჯი გადადგათ. აი ამ სიტუაციაში. ვნახოთ კიდევ, შევეკითხოთ აბა თქვენი ფსიქოლოგიური, თქვენი მენტალური მდგომარეობა, სანამ ნაბიჯს გადადგავთ. აი ამ რაღაცა სიტუაციაში ვნახოთ. სანამ ნაბიჯს გადადგავდეთ, თქვენი მენტალური მდგომარეობა. თქვენ ელოდებით ფინანსურ კეთილდღეობას, ხო? მოლოდინი გაქვთ, აი ნახეთ. მოლოდინი გაქვთ. მაგრამ თან თითქოს ხელიც გაქვთ ჩაქნეული რაღაცნაირად, რომ არა, ეს აღარ იქნება. მაგრამ ეს ხომ თქვენია. თქვენ გეკუთვნით ეს. და ამიტომ იმედიც უნდა გქონდეთ, რომ მოვა თქვენკენ. თქვენ იმყოფებით აი ამ პალასაზე, გესმით, ამ ფინანსების, მონეტების პალასაზე. ამიტომ ხელი არ უნდა ჩაიქნიოთ და იმედი არ უნდა დაკარგოთ. ეს აუცილებლად იქნება. მოდის ეს თქვენკენ. მოკლედ, უახლოესი 10 დღე როგორი ჩანს ფინანსებთან დაკავშირებით, ნახოთ. უახლოესი 10 დღე, რისი იმედი უნდა გქონდეთ ფინანსებთან დაკავშირებით? უახლოესი 10 დღე. ნახეთ, რა ამოვიდა.
უახლოეს 10 დღეში იაქტიურებთ, გადადგავთ ნაბიჯს, იქნება კიდევაც სიკეთე. მიაღწევთ კიდევაც თქვენ შანაფიქრს. არ გადადგავთ ნაბიჯს, არ იაქტიურებთ, არ იმოქმედებთ, არ იქნება არაფერი. ხო გესმით? ეს არის აქტივობის არკანი. იმოქმედებთ, იქნება. არ იმოქმედებთ, არ იქნება. ასე რომ, აი ეს თქვენი გაუბედავობა და უმოქმედობა, საერთოდ ამოიღეთ თავიდან, იმიტომ რომ აი უახლოეს 10 დღეში თქვენი უმოქმედობა და სტაგნაციური მდგომარეობა იქნება უბრალოდ ძალიან უკან დამხევი თქვენთვის. იმოქმედეთ, გადადგით ნაბიჯები, გარისკეთ, იმიტომ რომ რისკს მოაქვს თქვენთვის ძალიან კარგი რამეები უახლოეს 10 დღეში. აი ჩანხართ აქ ძალიან გაძლიერებული. სიტუაცია, რომელიც თქვენ გეჩვენებათ ცოტა ისე რთულად, ეს სიტუაცია იქნება, ასე ვთქვათ, თქვენ შკუაზე წამოიყვანთ ამ სიტუაციას, დაიმორჩილებთ, ხო გესმით? დაიმორჩილებთ, ასე რომ კმაყოფილი იქნებით, დამიჯერეთ 10 დღის ბოლოს, 10 დღის თავზე ვნახოთ აბა თქვენი კმაყოფილება. 10 დღის თავზე თქვენი კმაყოფილება. ესე იგი, რაზე ვსაუბრობთ? ტარო იშლება უახლოეს 10 დღეზე, წარმატებებზე, მოსაოდნელ სიტუაციებზე, წყალქვეშა დინებებზე. ხო, წყალქვეშა დინებები დამავიწყდა, ნახოთ, როგორ ჩანს წყალქვეშა დინება. წყალქვეშა დინება, ეს არის ხელის შემშლელი ფაქტორები, მოშურნი ადამიანები. აი აქ ჩანს თქვენი, რომ თქვენ გეხმარებათ ვიღაც. სამყარო გეხმარებათ, რომ თქვენ გამოხვიდეთ აი ამ რაღაცა სიტუაციიდან, რაღაცა ჩიხური მდგომარეობიდან და გამოხვალთ კიდევაც რითი? აქტივობით, აუცილებლად, გაბედულობით და აქტივობით. თქვენ მიაღწევთ ყველაფერს კარგს. აი, აქტივობა და ესეც მონეტას იჭერთ ხელში. და ვნახოთ ახლა თქვენი წარმატება, წარმატების მინიშნებები, რამდენად ჩანს უკვე, რამდენად გამოჩდება უახლოეს 10 დღეში ის წარმატების ნიშნები, რაც თქვენ გელოდებათ. პირად საკითხებში მინდა გითხრათ, რომ აი ამ პერიოდში ცოტა სიმძიმეები ჩანს. პირად საკითხებთან დაკავშირებით და ბევრი ფიქრები. კურო. შეყვარებული ადამიანი, რომელიც აი ძალიან გზნობი არის ხარ სიყვარულთან დაკავშირებით. სიყვარულში ისე ვერ გიმართლებთ აი ამ უახლოეს 10 დღეში, როგორც კარიერულად. კარიერული წარმატება თქვენ ძალიან გაგახარებთ. იმ შემთხვევაში, თუ თქვენ გადადგავთ ნაბიჯს, გესმით? თუ იაქტიურებთ. რაც შეეხება გზნობებს. რაც შეეხება გზნობებს, აქ ჩანს მართალია რაღაცა პერიოდი თქვენი განცდები, თქვენი ნერვიულობა, აი თქვენი ნერვიულობა და თქვენი განცდები სიყვარულთან დაკავშირებით, მაგრამ საბოლოოდ მაინც იმარჯვებთ და გაძლიერებული ჩანხართ. კურო, შეყვარებული კურო, გაძლიერებული ჩანს და აძლიერებს რა? სამყაროდან თითქოს ბონუსების სახით მოდის მონეტები. მონეტები იქნება თქვენთვის ძალიან დიდი წამახალისებელი აი ამ პერიოდში. პირად საკითხებში თუ ხართ გულნაკლული და რაღაც ესეთი ემოციურად დათგუნული, ფინანსურ საკითხებში ხართ პირდაპირ აყვავებული და გახარებული. რას ვიზავთ? ყოველმხრივ ადამიანი ვერ იქნება ბედნიერი. აი აქ ჩანხართ თქვენ, როგორც სხვათაშორის ეს არის ადამიანი, რომელიც რაღაც განსაცდელის მერე დაფიქრდება და ფიქრობს, რა იყო ეს. მე ვფიქრობ, რომ თქვენ დაფიქრებული ხართ აქ პირად საკითხებთან დაკავშირებით. ცოტა სიმძიმე ჩანს, სულიერი სიმძიმე, ხო, ემოციური სიმძიმე. მაგრამ თქვენ ეძებთ გზას ახლა, გზას ეძებთ, აბა რა გზას დავადგე, რომ ჩემს პირად საკითხებს ვუშველო. აბა ვნახოთ შველა, თქვენი პირადი საკითხების შველა. ღვთისმადლი, ღმერთი შეგეწევათ ჩემო კარგო. ღვთისმადლი შეგეწევათ, სამყარო შეგეწევათ. ნახეთ, როგორი საჩუქარი მოდის თქვენ, სავარაუდოდ გამოგიჩდებათ გზა, გამოგიჩდებათ შეყვარებული და ბევრად უფრო კარგად და ბედნიერად იგრძნობთ აი ამ ახალ პარტნიორთან, ახლად გაცნობილ პარტნიორთან, ვიდრე
ის წინა იყო, ისმით. იმდენად რომ საკუთარ თავს ეტყვით კიდევაც, რომ რატომ მოვიკალი თავი, რამდენი ვინერვიული მასზე და რისთვის, რატომ შეგიჭამათ ნერვები, ხო ესეა? მან და აი ეს პიროვნება კი ეს არის ნამდვილი ღვთის საჩუქარი, ნამდვილი ღვთის მადლი და არ არის გამორიცხული რომ თქვენ ამ პიროვნებაზე დაოჯახდეთ კიდევაც. არ არის გამორიცხული, ეს არის ნამდვილი ღვთის საჩუქარი, ღვთის მადლი. აი ნახეთ ჩანს კიდევაც სამიანის კვერთხები, რაღაცა გზას ადგეხართ, გზა იხსნება თქვენთვის, აი რო ეტყვიან გზა ხსნილია ბედნიერებისკენ და სინათლისკენ. უახლოეს 10 დღეში შეიძლება ითქვას დიდი ცვლილებების პერიოდია, როგორც პირად საკითხებთან დაკავშირებით, ასევე კარიერასთან დაკავშირებით. პირად საკითხებში ბევრი რამე გახდება თქვენთვის ნათელი და კარიერული თვალსაზრისით კი რისკიანი ნაბიჯები მოგიტანთ დიდ ბედნიერებას. აი ეს დაიმახსოვრეთ. მოკლედ, ფრიად კარგი ინფორმაცია იყო ჩემო კარგებო. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. აქედან შემიძლია რამდენიმე არკანი ამოვიღო, რომ შევადგინო პროგრამა. ნახეთ, ღვთის მადლი, წარმატებისკენ გზა, კურო, ეს არის ტუზის მონეტები. ტუზის მონეტები, აგრეთვე აქტივობა, რომელიც მოგიტანთ თქვენ დიდ წარმატებას და კიდევ რა შეიძლება აქ ამოვიღოთ. ძალა. ძალა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ძალა და ადამიანი, რომელიც იმორჩილებს აი რაღაცა სიტუაციას, რომელიც თქვენ თავიდან გონიათ, რომ რაღაცა სიტუაცია არის ძალიან ისეთი თქვენთვის მიუღებელი და ასე შემდეგ. არაფერი მიუღებელი არ არის, თქვენ თუ გაბედავთ და ნაბიჯს თუ გადადგავთ, სიტუაცია დაგემორჩილებათ ძალიან მარტივად. ძალიან მარტივად, ისე რომ გაგიკვირდებათ კიდევაც და არამარტო დაგემორჩილებათ, არამედ წარმატებასაც მოგიტანთ. აი ესეთი ჩანს ეს პროგრამა. უახლოესი 10 დღის ინფორმაცია, პროგნოზი. შეინახეთ ეს პროგრამა ჩემო მეგობრებო, ვინც მიყურებთ და ვისაც გინდათ, რომ უახლოესი 10 დღე იყოს გადამწყვეტი პოზიტიურობისკენ, ბედნიერებისკენ გადამწყვეტი. შეინახეთ ეს პროგრამა, არავის არაჩვენოთ, მობილურებში კონდეთ და იმუშაოს აი ამ ხუთმა არკანმა, ხუთი არკანის ინფორმაცია. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, მოიწონეთ. თითოეულ თქვენი მოწონება არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. მეორე 599577383. დამირეკე დამიმეშიჯეთ, აგრეთვე აქვე შეგახსენებთ, რომ პატარა ცვლილება არის პერსონალურად ტაროს გაშლის დროს, ამის მერე უკვე. ანუ ადრე რომ დავუთმობდი ხოლმე შემკითხველს 2 საათს და საუბრობდით და ვისმენდი მის პრობლემებს და ტიროდ რა შემკითხველი და მე კიდევ ვუსმენდი და არ ვიცი, პირდაპირ ჩემზედაც გადმოდიოდა მისი სევდა და დარდი. ამის მერე ესე აღარ იქნება. შემკითხველი გამომიგზავნის შეკითხვებს, თემას, საკითხს, რაზედაც უნდა გავუშალო ტარო, გავშლი ტაროს, გავშლი, ჩავწერ ვიდეოს, აი როგორც აეხლა ვწერ ვიდეოს, ჩავწერ ამ ვიდეოს და აგიტვირთავთ ჩემო მეგობრებო WhatsApp-ზე, Messenger-ში. თუ შეკითხვები გამიჩნდება, რა თქმა უნდა, ჩაგეკითხებით და უნდა იყოს თქვენ მზად, რომ პასუხი გამცეთ, რომ ეს ჩვენ დაგვეხმარება უფრო ზუსტი ინფორმაციის მიღებაში. მოკლედ, აი ესეთი ცვლილებები იქნება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის შემთხვევაში. ანუ ვიდეოს ჩაწერით მოხდება პასუხის გაცემა. დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისშეწევნა ქონოდეთ. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს კიდევ ერთხელ 599577383. აი ესე. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში მიიღებთ პასუხებს თქვენს შეკითხვებზე ვიდეო ფაილების საშუალებით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, წარმატება და მომავალ შეხვედრამდე.